ეს ამბავი სამეჩი შემემთხვა რა დღე იყო არ მახსოვს მგონი ო შაბათი ხო ორ შაბათი ეს დღე არასოდეს არ დამავიწყდება სამართველოში მორიგე ვიყავი. სახში გვიან დავბრუნდი. კართან რაღაც წერილი დამხვდა. ხელს არავინ არ აწერდა. სახში შევედი. ძალიან დაღლილი ვიყავი. ჩემს მეუღლეს სავარძელში ჩაზინებოდა. ისეთ კბილად ეძინა. ის საყვარელი და უმწეო იყო, რომ აღარ გავაღვიც. ტელევიზორში ჰიჩკოკის რომელიღაცა ფილმს აჩვენებდნენ. ანონიმური წერილი წავიკითხე. ვიღაც ფულს მთხოვდა, მემუქრებოდა. თუ $100,000 არ გადაიხდი, შენ სოლს ვეტყვი საყვარელს სახლი რომ უყიდეო. სისულელეა. თავი სადაც საშინლად მტკიოდ. ცხელი შხაპის მიღება გადავწყვიტე. გაგაფრთხილე ჩემ შამპონს არ მიეკარო მეთქი. ასეთი უცნაური ამბავი შემემთხვა.
Ermatsol magushini citra mitra. Cigarettes taustuartanebeb. Uares gizam.